გამარჯობა, საქმის კურსი იწყებს პირდაპირ ეთერში მუშაობას, მე გიგა ბენია ვარ. Regionul განვითარებისა და ინფრასტრუქტურის ministris Irakli Kharsvelatsis განცხადებით 2024 წელს რიკოთის გზა მთლიანად გაიხსნება. Ამის შესახებ მან პარლამენტში დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტზე განაცხადა, სადაც ევროოპტიმისტებმა რომან გოცირიძემ და ხატია დეკანოიძემ დაიბარეს. Депутатების კითხვები ძირითადად რიკოთის პროექტის ბიუჯეტის ზრდას, ჩატარებულ გეოლოგიურ და სეისმურ კვლევებს, პროექტის მიმდინარეობის ზედამხედველობას ეხებოდა. Ministris თქმით, პროექტის ღირებულება არ შესრულდა და პროცესი სულ ყოფილ ზედამხედველობას საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები უწევენ. Irakli Kharsvelatsis განცხადებით 27 კილომეტრიანი მონაკვეთი უკვე გაიხსნა, დანარჩენ მონაკვეთებზე კი სამუშაოები გრძელდება. Როგორც მინისტრმა აღნიშნა, რიკოთის მონაკვეთზე 51 გვირაბი და 97 ხიდი შენდება. მისი თქმით, დღეისთვის 48 გვირაბი უკვე გაჭრილია და 83 ხიდი აშენებული. Ყველაფერი ერთდროს აშენდება. ვაკის პარკიც კი აშენდება, რომელიც გაჩერებულია. Oricum, ყოველი გადავადებული, ასე თქვა, დრო, იწვევს ფულის ფლანგვას. Შეიცვალა თუ არა პროექტის ღირებულება მის პირვანდელ ფასთან მიმართებით. Ვინ დააფინანსებს იმ ხარჯებს, რომლებიც გამოწვეულია ხელახალი ან განმეორებითი ტიპის სამუშაოების ჩატარების ამცირებლობით? Შეიცვალა თუ არა პროექტის ღირებულება? Მე თქვენ გაჩვენებთ, რომ ბიუჯეტში 2021-ში პროექტი იყო 6.1 მილიარდი, 2024-ში პროექტი არის 3.674, გაიზარდა 559 მილიონი ლარით. Უნდა რომ ჩატარდა გეოლოგიური მოკვლევა და სეისმური, ასე ვთქვათ, გრადობის მოკვლევა. Ეს მანამდე გამოავლინა თუ არა ეს მეწყრული კერები და თუ ვერ გამოვლინდა, რა იყო ამისი მიზეზი? Თუ ჩატარდა პროფესიონალურად, მაშინ რატო დაგჭირდათ მერე შემდეგი კვლევების განმეორება? Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Საჯაროა თუ არა პროექტის შესრულების ხარისხთან დაკავშირებული ყველა დოკუმენტი? Ქვენგან, რასაც მოითხოვს საზოგადოება, რამდენად ადეკვატურად არის, ასე ვთქვათ, რისკებთან შერწყმული სამუშაოები? Და კიდევ ვიმეორებ, აქ კონკრეტულად, ასე ვთქვათ, პრობლემა არის დობის ფაქტორი. Რა რასგან ვიცით, რომ აი 27 კილომეტრი გაიხსნა. მთელი მანამდე 7 თუ 8 თვის განმავლობაში მიდიოდა კამპანია დაშინება მოსახლეობის, აი არ გაიარო, აი რაღაცა მოხდება. თქვენი მცდელობა, ისევე როგორც სხვა ზოგიერთი თქვენი კოლეგის მცდელობა, არის მიმართული იქეთკენ, რომ მოსახლეობა დააშინოდა. ამ დაშინების ხარჯზე შექმნათ რაღაცა დისკრედიტაცია ამ დიდი პროექტის, იმ ხალხის, ვინ ჩართული არის და ასე შემდეგ. არ არის ასე. Კიდევ რა თემებზე გაამახვილა ყურადღება ინფრასტრუქტურის მინისტრმა საკანონმდებლო ორგანოში და რა კითხვები ჰქონდათ დეპუტატებს? დეტალები საქმის კურსში შემდეგ გამოშვებებში ელენე გოგბერაშვილი ჩაგვაგანებს. Ახალი რეგულაცია საფინანსო სექტორისთვის, ბანკებს სარეზოლუციო ფონდში შესაძლოა წინასწარი შენატანები მოუწიოთ. საკანონმდებლო ცვლილების განხილვა პარლამენტში უკვე დაიწყო. Თუ აქამდე სირთულეებში მყოფი ბანკისთვის სარეზოლუციო ფონდი წინასწარ კონტრიბუციას არ მოიაზრებდა, დაგეგმილი ცვლილებით ფონდში წინასწარ თანხების აკუმულირება კომერციულ ბანკებსაც მოუწევთ. კანონპროექტში წერია, რომ აღნიშნული რეზოლუციის მიზნებისთვის დროებითი სახელმწიფო დაფინანსების მოთხოვნის შესაძლებლობას არ გამორიცხავს იმ შემთხვევაში, თუ სარეზოლუციო ფონდი ჩი აკუმულირებული თანხები ფინანსური კრიზისის დროს საკმარისი არ იქნება რეზოლუციის პროცესის დასაფინანსებლად. Სარეზოლუციო ფონდში ბანკების აკუმულირებულმა თანხებმა სარეზოლუციო ფონდის მიზნობრივ ოდენობას, რომელიც საქართველოში დაზღვეული დეპოზიტების მთლიანი მოცულობის 3% შეადგენს, უნდა მიაღწიოს. Ორ საათზე მთავრობის ადმინისტრაციაში ირაკლი ღარიბაშვილის ხელმძღვანელობით მთავრობის ხდომა გაიმართება. Მთავრობის ადმინისტრაციის მიერ გავრცელებული ინფორმაციით დღეს მინისტრთა კაბინეტი დღის წესრიგით გათვალისწინებულ 15 საკითხს განიხილავს, აქედან 2 საიდუმლოა. განსახილებულ საკითხებს შორისაა დადგენილების პროექტი საყოველთაო ჯანდაცვაზე გადასვლის მიზნით გასატარებელ ზოგიერთ ღონისძიებათა შესახებ მთავრობის 2013 წლის 22 თებერვლის ნომერი 16 დადგენილებაში ცვლილების შეტანის თაობაზე და დადგენილების პროექტი მაღალი რისკის შემცველი სამედიცინო საქმიანობის ტექნიკური რეგლამენტის დამტკიცების თაობაზე. ჩემი კოლეგა ანუკა ჯოხაძე დაესწრება დღეს მთავრობის სხდომას და განხილულ საკითხებსა და მიღებულ გადაწყვეტილებებს შემდეგ გამოშვებებში გაგვაცნობს.
Tambakos nazarmi standardizebuli sheputvit gaketvis regulatsiis amokmedebis shemdeg biznes 8 tviani sashegavato periodi sheizleba dauzestes. Shesebamis kanonproekts parlamentshi dges ganikhilaven. Sakartvelos parlamentshi initsirebuli kanonproekti zianis momtania sazogadoebrivi jamrtvelobisvis, ase gamoekhmaura gaertianebuli erebis organizatsia regulatsiis shesaslo gadavadebas. Organizatsiashi atskhadeben rom gadadeba da shemotavazebuli sva tsrulebebi gaumartrebelia da kidevo pro aqianurebs im sargebels rats sada shefutva unda moidanos. Organizatsia sakartvelos parlamentis moutsodeb shemotavazebuli tsruleba ar daamtkitsos da umaghles doneze gaagrzelos jamrtvelobis datsvisa da tambakos kontrolis sferoshi gatskhadebuli politikam daitsvas kanondebloba tambakos industriis interesebiskan. Standarduli shefutvis regulatsiebi tavdapirvelad zalashi 2018 წლის 1 იანვრიდან უნდა შესულიყო, თუმცა მისი ამოქმედება 2022 წლის 31 დეკემბრამდე გადაიდო, შემდგომ კიდევ ერთხელ 2024 წლის 1 ივლისამდე გადავადდა. რატომ დასჭირდა კერძო სექტორს რეგულაციის სრულად ამოქმედებლად დამატებითი ვადა? თემაზე 15 საათსა და 30 წუთზე ექსპერტ ზვია ცხვიტარიძესთან ერთად ვისაუბრებთ. Orietas uzde summitului ianuarie-septembrie, sakartveloshi 8069 samshenebl nebartva gaitsarats, gasutseltan shedarebit 1%-iani zrdaa. Informatsia statistikis erovnuli samsakhuri avtselebs. Saksatis monatsemebit nebartvebis 63.5% kveqnis 4 regionze modis. Shesadarebeli samshenebl samushoebis 48.6% tbilisze, 9.4% mtskhetamtianetis regionze, 8.9% kvemo kartlis regionze da 6.6% procente იმერეთის რეგიონზე მოდის. Ცხრათვეში ნებართვები მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსების, სავაჭრო ობიექტების, სასტუმროების, სამრეწველო საწარმოების, სასოფლო სამეურნეო დანიშნულების ობიექტებისა და სხვა შენობა ნაგებობების მშენებლობაზე გაიცა. Rachecheba exploatația și șesului obiecte bi statistica. Si advar sectembrie și exploatația și orieta sa sormuzat samet iata si quadratul metri partobis, orieta sa ora sultat hutmeti obiecti șevida. Zrda ulsta erti procentia gasul tot așa de arebit. Exploatația și mireboli obiecte bi snahevar zemetic fertis ot region zemodis. Kerzot, ulsta torbetim teli ot chimiate di procentit pilize, sametim teli ot chimiate di procenti, schetam tianetis region ze, tormeti procentic, ahetis region ze, dar vam teli și dimiate di procenti, imeretis region. Exploatația și ყველაზე ცოტა, ანუ ნაკლები რაოდენობის ობიექტი შევიდა სამცხე ჯავახეთში, გურიაში, აჭარასა და რაჭა ლეჩხუმ ქვემო სვანეთში. Საქმის კურსი ამ დროისთვის ამით დასრულებულია, ერთმანეთს 13 საათსა და 40 წუთზე შევხვდებით დროებით.